უკეთესი წლებისა და თითქმის 0%-იანი სესხების მიღების სანაცვლოდ მართლობის მე-12 წელს ივანიშვილის ოცნება ხალხს ოპოზიციის გაუქმების პირობას აძლევს, რაც მთავარია. ხელისუფლება ცდილობს სწორედ ოპონენტების არსებობა წარმოაჩინოს, როგორც ქვეყნის მთავარი გამოწვევა. ოლიგარქის პარტია ახალი ვრცელი წერილის საშუალებით მომხრეებს არჩევნებში მხარდაჭერას თხოვს, რომ დემოკრატიული სახელმწიფოსთვის შეუსაბამო ეს დაპირება რეალობად აქციოს. როგორ წარმოუდგენია მართლ ძალას პარტიების არაკონსტიტუციურად გამოცხადება, სალომე ლაბაძისგან გავიგებთ. ის რა მართლობის მე-12 წელსაც კი საზოგადოებისთვის შესათავაზებელი სხვა არაფერი აქვს და მართველი პარტია საკუთარ ამომრჩევლს ისევ მხოლოდ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას პირდება. ამაში შეიძლება ითქვას, რომ ახალი არაფერია. სწორედ ამის ანონსი მოვისმინე ჩვენ ბიძინა ივანიშვილისგანაც 29 აპრილის ცნობილ გამოსვლაში, თუმცა დღეს პოლისაბჭოს მიერ გავრცელებული განცხადებით ქართულმა უცნებამ უფრო მეტი თქვა იმ მეთოდებზე, რომლითაც ამ მიზნის მიღწევას გეგმავს. მთავარ მეთოდად კი წარმოდგენილია ოპოზიციური პარტიების არაკონსტიტუციურად გამოცხადება. თუმცა ვიდრე აქამდე მივა ქართულმა უცნებამ, ჯერ უნდა მოახერხოს და ოპოზიცია 26 ოქტომბერს არჩევნების გზით დაამარცხოს, რაც გამორიცხულია, ამბობენ ხელისუფლების ოპონენტები. არჩევნების შემდეგ კი ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას გამოუტანოთ კაცრი პოლიტიკური და სამართლებრივი განაჩენი. ამ განცხადების გამო უხეირო დიქტატორად შეფასებული ბიძინა ივანიშვილი დიქტატორობის გეგმაზე უარს არ ამბობს. მეტიც, ის რაც 29 აპრილს სცენიდან დაანონსა, ოლიგარქის პარტიამ დღეს საგანგებო განცხადებით განავრცო და ოპოზიციის განადგურება მთავარ საარჩევნო დაპირებად აქცია. თუ არჩევნებში გამარჯვებას გაიფორმებს, ქართული ოცნება ემზადება ქვეყანაში ერთადერთ პოლიტიკურ პარტიად დარჩეს, ყველა დანარჩენი კი უბრალოდ გაუქმოს. უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ იქნებიან პოლიტიკაში, ესე ვთქვა, რომ დანარჩენი როგორ მივლენ მიზნამდე, ანუ როგორ მოახერხებს ოცნება ოპოზიციური პარტიების აკრძალვას. ივანიშვილის გუნდი მეთოდებზე ძალაპარაკდა და თქვა, რომ პარტიებს არაკონსტიტუციურად გამოაცხადებს. უკვე მოიფიქრეს შესაბამისი საფუძველიც და ეს ისევ აგვისტოს ომია, ანუ ამ პარტიული მიზნის მიღწევაც ეროვნული ინტერესის დაზიანებაზე გაივლის და იმისთვის, რომ ოპონენტები გზიდან ჩამოიშოროს, ოცნება ომში ქართული მხარის დადანაშაულებას შეუდგება. სამართლებრივი პროცესი დაიწყება და სამართლებრივი პროცესი გადაწყვიტავს სამართლებრივად ვისაც რეალურად საერთოდ რამის უფლება ქვეყანაში. ერთ-ერთი მთავარი კითხვა და ერთ-ერთი მთავარი პუნქტი გამოძიების იქნება სწორედ ეს ომი. სწორედ ის, რომ შეიძლებოდა თუ არა აი ამ სისხლის ზღვის და აი ამ ტერიტორიების დაკარგვის თავიდან აცილება. თუ ოცნება ამ გეგმას აამუშავებს, არჩევნების შემდეგ მწვავე პოლიტიკური გარჩევის ეპიცენტრი საკონსტიტუციო სასამართლო გახდება. პოლიტიკური პარტიების არაკონსტიტუციურად გამოცხადება სწორედ სასამართლოს შეუძლია. ოცნებამ ამისთვის ოპოზიციას ომში ჩართვის ან ხელისუფლების ძალადობრივად შეცვლის განზრახვა უნდა დაუმტკიცოს, რაც მორჩილი სასამართლოს პირობებში მარტივი ამოცანაა. სასამართლომდე მისვლას კი საკონსტიტუციო უმრავლესობა არ სჭირდება. მაშინ რატომ ითხოვს ოცნება ქუდზე კაცს არჩევნებში და რატომ არ იწყებს ოპოზიციის აკრძალვის პროცესს ახლა? ეს არის ძალიან რთული პროცედურა, ანუ ძალიან ბევრი და წონიანი არგუმენტი უნდა მოიტანოს გაუქმების სურვილმა, რომ სასამართლო დაარწმუნოს. ეს მარტივად არ ხდება. თუმცა ქართული ოცნება აკონტროლებს საკონსტიტუციო სასამართლოს და შეუძლია მას ეს გააკეთოს. ანუ თუ მას უნდა რომ ვინმე აკრძალოს, რომელიმე პარტია აკრძალოს, მას შეუძლია ამის გაკეთება. ამის არაფერი არის საკონსტიტუციო უმრავლესობა, მას არ სჭირდება. ეს განცხადება მხოლოდ იმას ამბობს, რომ მთავარი პრიორიტეტი ქართული ოცნებისთვის არის ძალაუფლების კვალის შენარჩუნება, მართლმადიდებლობის სისტემა მთლიანად პოლიტიკურ ვერტიკალს ექვემდებარება. ასეთ რეალობაში ცხადია, აბსოლუტურად რეალისტური არის, რომ მსგავსი ტიპის სტატუსი თუ აკრძალვის მექანიზმები გამოიყენოს პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. თუმცა იმისთვის, რომ გასამართლებამდე მივიდეს ოცნებამ, ოპოზიცია ჯერ პოლიტიკურად უნდა დაამარცხოს 26 ოქტომბერს არჩევნების გზით. თუმცა ოპოზიცია დარწმუნებულია რეჟიმს, რომელიც ერთპარტიულ მმართველობას აანონსებს და ამით ევროინტეგრაციის თეორიულ შანსაც კი აუქმებს. მხარს არავინ დაუჭერს. ეს ოცნებაშიც იციან და სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც პარტია ამომრჩევლს აქტიურობისკენ დაჟინებით მოუწოდებს. აი ესეთ განცხადებას როდესაც აკეთებენ, მათ მთავარი ამბავი არ ესმით, რომ პარტიები, იგივე ნაციონალური მოძრაობა არ არის რაღაც საბუთები და წესდება და ესე ვთქვათ იუსტიციაში გატარებული და რეგისტრირებული დოკუმენტაცია. ეს არის იდეა, ეს არის ხალხი,
ეს არის ბრძოლა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. თუ ვინმე შეეჭვებარებოდა რომ ქართული უცნობა მარც ხდება არჩევნებში, ეს განცხადება ყურადღებით უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ ნუ ღიმილის მომგვრელია რომ 12 წლის თავზე ის პოლიტიკური ზალ რომელმაც გააღატაკა ქართული ხალხი, რომელმაც ჩასშალა ევროპული მომავალი ჩვენი ხალხის და ევროკავშირთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები მას ვთქვა შეუძლებელი გახადა. ერთადერთი დაპირება, რასაც აძლევს ხალხს, ეს არის რომ არჩევნების შემდეგ თუ დარჩა ხელისუფლებაში დემოკრატიას ქვეყანაში საერთოდ გააუქმებს. არ ვიცი კომიკო არც ერთ კომენტარი ბატონი გობახიძეს არც მინდა მაინტერესებდეს. იმიტომ რომ აპრიორი ვიცი რომ ის ვერაფერ ჭუიანურს და საინტერესო ხალხისთვის ვერ იტყვის და ვერც ჩემთვის. მე ვიცი რომ 26 ოქტომბერს გობახიძე ვერ გამოსორდება. 26 ოქტომბერს გობახიძე ივანიშვილი უნდა შეიცვალოს. განცხადებაში, რომელიც ოცნების პოლიტსაბჭომ გაავრცელა, პარტიამ ოპოზიციის გარდა სამიზნედ უმცირესობებიც მონიშნა და წერა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემდგომ პროცესებს კიდევ ერთი პუნქტი კი თვის ბოლომდე საიდუმლოდ შეინახა. ხელისუფლების ოპონენტები არ გამორიცხავენ, ეს პუნქტი 78 მუხლს უკავშირდებოდეს და ქართულმა ოცნებამ კონსტიტუციიდან ევროინტეგრაციის შესახებ ჩანაწერის ამოღებაც კი დაანონსოს.